სახელწოდებით სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე ის ნამუშევრები წარმოადგინეს, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა ფიროსმანის ნახატების შთაბეჭდილებით შექმნეს. ინკლუზიური განათლება საქართველოს მუზეუმებში, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებში ღონისძიება განხორციელდა. რის ნახატვაში თააგონა ბავშვებს ფიროსმანის ნამუშევრებმა, ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ერთად დაათვალიერეს ფიროსმანის ნახატები, ერთად დასხდნენ და ერთადვე დახატეს ის, რაც თვალმა და გონებამ აღიქვა. ბავშვის ნახატი ყოველთვის საინტერესო და კომპლექსურ ინფორმაციას მოიცავს, მით უმეტეს იმ შემთხვევაში, თუ ბავშვი განსაკუთრებულია. კარგი იყო თუთა, როცა ხატავდი, მოგეწონა? კი, კარგი. რა დახატე? პეიზაჟს. რა არის ამ პეიზაჟს? ყვავილები. ოთხმა დახატეთ ერთი ნამუშევარი ეგვიპტეზე მუშაობდით. ამ ნახატში არის ქურუმები და მეფეები. მე დავხატე ერთი დაბალი ქურუმი რატომღაც. მე ვხატავ ასოციაცია ხელოვნება საზოგადოებრივი ინტერესებისთვის ინიციატივით შედგა. გამოფენა პროექტის ინკლუზიური განათლება საქართველოს მუზეუმებში ფარგლებში კავკასიური სახლის მხარდაჭერით გაიმართა. მიზანი კიდევ ერთხელ იმის დამტკიცებაა, რომ ამ ბავშვების შესაძლებლობები შეუზღუდავია. ბავშვები ემოციას გამოხატავდნენ, ზოგსაც აბსტრაქტული ნამუშევრები აქვს მოცემული, მაგრამ იმდანაც გულით ხატავდნენ, თელ ამ რაღაცის შემოქმედებით პროცესში იყვნენ, რომ ნამდვილად ვფიქრობ, რომ აუცილებლად გამოსაჩენია, აუცილებლად გასაგრძელებელია მსგავსი პროგრამები და პროექტები და ეს ადამიანები არიან, რომლებიც საჭიროებენ მუდმივ თანატყობას და მხარდაჭერას ჩვენი მხრიდან. გუაში, პასტელი, კოლაჟი, აპლიკაცია და ქაღალდი, რომელიც უამრავ გამოხატულ თუ გამოუხატავ ემოციას ირეკლავს. გამოფენის ზოგიერთი მონაწილე სახლში თითქმის არასდროს ხატავს, თუმცა როდესაც გუნდურობის პრინციპი მუშაობს, მონაწილეობის სურვილიც მეტია. ფუნჯის თუ საღებავი თუ აი თითით ყველანაირად რა ემოციას წამოვიდა მათში და რისი ჩვენებაც უნდა და უკვე გამოიფინა და ჩვენ ნახეთ. ეს უნდა გახდეს სისტემური, უნდა ჩაჯდეს სისტემაში და ეს უნდა იყოს მუდმივი და აუცილებლად გამოიღებს ეს იმ სასურველ შედეგს, რასაც ველოდებით. პროექტი ევროპის ფონდის მხარდაჭერით და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით განხორციელდა. ორგანიზატორები განსაკუთრებული შესაძლებლობების მქონე ბავშვების საზოგადოებაში ინტეგრაციას ხელს მომავალშიც შეუწყობენ. გამოფენა „მე ვხატავ“ საქართველოს ეროვნულ მუზეუმში 25 ნოემბრამდე გელით.